ჭიაჭარაძე დაინტერესდა იმით, თუ რატომ გვაქვს ტურისტულ ქალაქში მაცხოვრებელს ტურისტების მიმართ შერჩევითი არაერთგვაროვანი დამოკიდებულებები, ვის ვანიჭებთ უპირატესობას და ვინ არის ბათუმისთვის სასურველი სტუმარი. ამ შეკითხვებზე პასუხს გაგცემს დავით ჭიაჭარაძე, რომელმაც სიუჟეტი მომზადა. დავითი, ჩვენი სტუმარია. საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით. კიდევ ერთი თემა. კი, და უკვე მეორე ჯერ ხარ ჩვენთან სტუმრად პროექტის ფარგლებში და საინტერესოა დღეს უნდა ვისაუბროთ ზოგადად ტურიზმის ტენდენციებზე. საინტერესოა, რატომ არის ტურისტთან დაკავშირებით, აი ზოგადად ტიპის შეხედულებები, აი საინტერესოა. დიახ, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველი რაც უნდა აღვნიშნოთ, ეს არის ის, რომ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ეკონომიკაში ეს არის ტურიზმი. და თუ კი გადავხედავთ საერთაშორისო კვლევებს, მაგალითად ეს არის გაეროს საერთაშორისო კვლევა ტურიზმის მიმართულებით, აღმოჩნდა, რომ საქართველო 54 ადგილასაა ქვეყნებს შორის ტურისტული მიზიდულობის კუთხით. ეს ნიშნავს იმას, რომ სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებთან შედარებით საკმაოდ მაღალი პოზიცია გვიჭირავს, თუმცა არსებობს გარკვეული შეკითხვები ტურიზმის განვითარებასთან. ერთ-ერთი ასეთი შეკითხვა შეიძლება იყოს, რამდენად ერთნაირად უყურებთ განსხვავებული ეროვნების ტურისტებს, საერთოდ ვინ ჩამოდის საქართველოში და რა არის ის კომპონენტი, რის გამოც ჩვენ განსხვავებთ მათ. Ну, პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ყველაზე მეტი ტურისტი ჩამოდის. პოსტსაბჭოთა ქვეყნების გარდა ინდოეთიდან, ფილიპინებიდან და ისრაელიდან გვაქვს საკმაოდ დიდი ნაკადი ტურისტების და რა თქმა უნდა, დამოკიდებულება, როგორც აღმოჩნდა, არის სხვანაირი. დავით, საინტერესოა, სანამ ივან დაგისებს კითხოს, ვიცი რომ ივანს კითხოს, მანამდე მაინტერესებს, აი შენ პირადად ეხლა ვსაუბრობთ ამ ძალიან ბევრ ქვეყანაში ხარ, ნამყოფი, როგორც ვიცით ჩვენ. და საინტერესოა, აი რა განსხვავება, ალბათ იმიტომ დაინტერესდი ამ თემით, რომ რაღაც განსხვავებებს ხედავ საქართველოში ტურისტების მიმართებაში და უცხოეთში, როგორი დამოკიდებულება აქვს ამ ადამიანებს. ვიცით ბოლოს უკვე აბუდაბში იყავი და ეს ვიდეო ჩვენს ეთერშიც იყო, შენიშნავი სტილებები აბუდაბზე. სანამ აი ამაზე სულ გავამოხდა. სხვა ქვეყანაში შენ ტურისტად როგორ გძნობ თავს? რა თქმა უნდა, როდესაც მიდიხარ აბსოლუტურად უცხო კულტურის ქვეყანაში, პირველ რიგში გსურს, რომ შენ არ გამოიწვიო შენი კულტურით გარკვეული უსიამოვნება და ასევე გაინტერესებს თუ როგორ მოგეპყრობიან იქ. როდესაც როგორც ამერიკაში, ისევე აბუდაბში არასდროს არ მიგზნია თავი უცხოელად. რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ ორივე საკმაოდ გლობალური ქალაქია და ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრი ეროვნების ადამიანი ცხოვრობს, ამან გამოიწვია ის, რომ არასდროს არ მიგზნია თავი უცხოდ. ეს არ ყოფილა იქაური ხალხისგან გარკვეული. ეს ჩვენი კულტურის თავზებადობას უკავშირდება თუ უბრალოდ იმ ქვეყანაში დამკვიდრებულ სტერეოტიპებს, რომ ტურისტი არ უნდა იყოს განსხვავებული? ჩემი აზრით, ეს არის ზოგადად ქვეყნის განვითარებულობის ერთ-ერთი მაჩვენებელი. ამერიკასაც თუ დავხედავთ და გაერთიანებულ საემიროებს, ორივე საქართველოზე მაღლა იკავებს პოზიციას ტურისტული ინდექსის რეიტინგში. ესე იგი, ისინი უფრო მიმზიდველები არიან ტურისტებისთვის და სავარაუდოდ ისინი უფრო გამოცდილები არიან ამ კუთხით. ეს ნიშნავს იმას, რომ უკეთესად ქვეყნებიან ასე. დავით, კარგია საერთაშორისო ასპარეზზე რა სიტუაციები შეინიშნება, მაგრამ საინტერესოა საქართველოს მაგალითზე. აი საქართველოში უცხო ეროვნებების მქონე ტურისტების მიმართ ჩვენი დაკვირვებიდან გამომდინარე, თუნდაც აღინიშნება თუ არა განსხვავებული დამოკიდებულებები, როგორ წარმოშობა ყველაფერი. რა თქმა უნდა, როდესაც დაიწყე საერთოდ სიუჟეტის გაკეთება, შევედი სოციალურ საიტებს, სოციალურ ქსელში, იმიტომ რომ ეს არის ძირითადად ის პლატფორმა, სადაც ადამიანების უმრავლესობა გამოთქვამს აზრს სამართულ საკითხთან დაკავშირებით და აღმოჩნდა, რომ გარკვეული ეროვნებების პრეტენზიები გვაქვს ქართველებს, ასე ვთქვათ, ეს ძირითადად პოსტსაბჭოთა ქვეყნები არ არის. ეს შეიძლება იმით აღხსნათ, რომ კულტურული თვალსაზრისით პოსტსაბჭოთა ქვეყანა იქნება ეს ვთქვათ უკრაინა, ყაზახეთი თუ ასე შემდეგ, უფრო ახლოსაა ჩვენი უფროსი თაობების მენტალიტეტთან. მაგალითად, თუ კი გადავხედავთ სოციალურ ქსელს, იქ ბევრი უარყოფითი დამოკიდებულება შეიძლება იყოს ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან წამოსული ტურისტებისთვის და გაცილებით ნაკლები გამოხმაურება ხდება იგივე ვთქვათ უკრაინელებზე ან რუსებზე. ესე ინტერესია, რა ამის მიზეზი, რა აღვივებს ამ სტერეოტიპის ჩამოყალიბებას, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნები კარგია და ესეთი ტურისტები საქართველოში ბევრი უნდა იყოს და აი და ჩენი ქვეყნებიდან ჩამოსული თუნდაც ირანი, თურქეთი. საიდან ჩდება ეს აზრი? რატომ ხდება ესე? რა არის ამის მიზეზი, მთავარი მიზეზი? პირადად ჩემი აზრით, ამას რამდენიმე მიზეზი გააჩნია. გარდა იმისა, რომ კულტურული თავსებადობა გვაქვს. Ну, პირველი ალბათ ის არის, რომ ისტორიის არასწორი ინტერპრეტაცია შეიძლება უწოდოთ ჩვენ კონდა
ისტორია საკმაოდ საუკუნეების მანძილზე სხვადასხვა ქვეყნებთან ურთიერთობის და ეს არის ყოველთვის პოზიტიური. ყველაში გაწყვეტინებ დღეს გამართა მარში ბათუმში ერთ-ერთი აიმა ორგანიზაციის მიერ, სადაც ისმოდა რაღაც ტიპის შეძახილების კონკრეტული ეროვნებების მიმართ. დიახ, სიმართლე გითხრათ, ამ შეძახილებმა ცოტა არ იყოს დამაბნია კიდეც, ხდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიახ, აი ზუსტად ეს იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, პარადოქსი, ვინი გულისხმობა უცხოტომელებში. თუ კი ასეთი ხალხის შეძახილებში დაუკვირდებით, ძირითადად პრეტენზია აქვთ იგივე ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან. სიმბოლურად ეს აქცია ქუთაისის ქუჩაზე დასრულდა. დიახ, რა თქმა უნდა, ეს თბილისშიც იყო და ბათუმშიც განმეორდა და შეძახილები ერთნაირია საქართველოს უცხოტომელების გარეშე. თუმცა, როდესაც დავუკვირდებით ამ ხალხის ნარატივს და იმ ხალხის, ვინც უჭერს ამ, ასე ვთქვათ, ორგანიზაციას მხარს, აღმოაჩენთ, რომ ეს არის კონკრეტულ ეროვნებებზე გამიზნული აქცია, მაგალითად, იგივე რუსეთის მიმართ, რომელთანაც გაგვაჩნია საკმაოდ მძიმე პოლიტიკური ვითარება და ოკუპაცია, პირდაპირ ვთქვათ, ეს არ შეინიშნება ისეთი. დიახ, დავით, ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, სანამ მუშოთ შენს მიერ მომზადებულ სიუჟეტს ნახავთ, საინტერესოა ამ თემის მომზადებისას შენ ვის შეეხმიანების აზრები, ვისი პოზიციები მოისმინე, ჩვენ მაყურებელსაც რა უთხრა და დროა წარუდგინე ჩვენი ვიდეო. დიახ, ну პირველ რიგში საინტერესოა ბათუმელების მოსაზრება, რადგან ისინი არიან ის ხალხი, ვინც უნდა გაუმასპინძლოს სულ 60 თვეში ტურისტებს და ესე ვთქვათ, ამ ქალაქში მათი აზრია პირველ რიგში მნიშვნელოვანი და ასევე დავუკავშირდით სხვადასხვა ტურისტულ ექსპერტს, რათა გაგვეგო როგორ აისახება ტურიზმზე ეს დიფერენციულობა, ანუ სხვადასხვანაირი დამოკიდებულება. საინტერესო სიუჟეტის კეთების დროს თუ გამოიკვეთა რომელიმე ტურისტული ტურისტის მიმართ, ანუ რომელიმე ქვეყნის ტურისტა სიმპათია ან ანტიპათია, ეს სიუჟეტის კეთების დროს თუ იყო ზუსტად ანტიპათია, ნამდვილად გამოიკვეთა ძირითადად თურქეთის მოქალაქეების მიმართ სიმპათია. სიმპათია კი რუსეთის და უკრაინის სიუჟეტი. მადლობა დავით. და ჩვენ დავითს ვემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა მომზადებული სიუჟეტისთვის. ნახოთ ეს ვიდეო და ჩვენ დაგიბრუნდებით. ნახოთ სიუჟეტი. დღეს 16 მარტია და ბულვარი ჯერჯერობით ცარიელია. თუმცა 60 თვეში ბათუმს მრავალი ეროვნების ტურისტი ესტუმრება. საინტერესოა, ვინ არის მათ შორის სასურველი სტუმარი და ვინ არა. მე რუსას ვაფასებ. რუსები მიყვარდა ადრე თავიდან. ყველას მიმართ ადებითად ვარ განწყობილი მის შემოც. სიმპათიას ყველა ეროვნება იწევს, ანტიპათიას მგონი არც ერთი, ალბათ ოდნავ თურქებია. ჩავთვალოთ რომ ჩვენ ვართ მაგალითად უცხოეთში, ბევრი ქართველი ახლა იქ არ არის და კარგი საქმით დაკავებული, ვიცით რომ ქართველების მიმართ რაღაც ისეთ არც თუ ისე კარგი დამოკიდებულება ბევრი ურ ქვეყანაში. როგორ მივიღებთ ახლა ჩვენ რომ ჩვენ მე მოგვემსახურონ და ჩვენთან ურთიერთობა ააწყონ ზუსტად ისევე როგორც მაგალითად ვიღაც დამნაშავესთან. უნდა ხვდებოდეთ რომ რასაკვირველი ერთი სავარცხლით ყველას დავარცხლოთ, დაუშვებელია, არ არსებობს ალბათ ცუდი ერი, კარგი ერი, არის კარგი წარმომადგენელი რომელიღაცა ერის და არ ცუდი წარმომადგენელი. ყველაზე უფრო კორექტულად კულტურულად ხსენენ რუსი ტურისტები და უკრაინელი ტურისტები. ყველა ჩამოვიდეს, ყველა ჩვენს ძმები. ვიცით რომ ტურიზმის ინდუსტრიაში ძალიან ბევრი ერის ეროვნების ადამიანები არიან ჩართული, მოგზაურობა ამასაც გულისხმობს. აქ მთავარი არისო პრობლემა წარმოიშობა კულტურათა შორის, აი სხვაობის გამო, ბევრჯერ გონია რომ ისინი ცუდად იქცევიან, ბევრჯერ გონია რომ რაღაც მათ დაარღვიეს, ან რაღაც ცხოვრების პირობებთან მიმართებაში, ან ცუდ მდგომარეობაში, ან საცხოვრებელი დატოვეს, ან რაღაც გაუაზრებელი მოთხოვნები გვეჩვენება მათი მხრიდან, მაგრამ აღმოჩნდება რომ ეს ნორმალურია, დასაშვები არის. ჩვენს ინდუსტრიაში ჩვენის მხრიდანაც ძალიან ბევრი ერისა და ეროვნების ადამიანები არიან დასაქმებული და კარგი მასპინძლობის გაწევა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ტოლერანტები უნდა ვიყოთ. ყველა ერთია და ყველა კარგია. ტურისტი ყველა კარგია. აი მე ძალიან მომწონს ბათუმი, რასაკვირველია ამ ქალაქს გარეშე ვერ ვიცხოვრებ და ასე შემდეგ.